ეს ახლა დავაშენეთ ორი ოთახი, აი სველი წერტილი გავაკეთეთ. ამოიყვანეთ წყალი გავაკეთეთ. ეს ერთი ოთახი მქონდა მარტო. და მე თანდათან ვიმუშავეთ. მე და მეუღლემ ავაშენეთ ეს ოთახები. დახმარება იყო ზამთარში შეში. სხვა არ გახსოვთ რამე. აი კი, იქით წლები კი როგორ რაღაც რაღაც იმ არის. ქვილი იყო. სასუქი იყო. სიტყვის ყველა დასაქმდა. უი 10 რეგერა უფრო მეტი აქრო ცხოვრობენ. ყველა წყალი ყველა გაიკეთა, ყველა მომიყვანა, აი ვისაც უფრო მეტი საშუალება გამთა წველი წერტილები გაიკეთა, ისე რა ვიცი, აი. ყველას უნდა აქრო დავრჩეთ ვიყოთ აქ. და ჯერ არიცით აქ დარჩებით თუ არა? არა, ესე გითხეს 80% ჯერ არიცით. ვინ იყო მოსული და როდის გითხრათ? არა, ეს ვინ იყო მოსული? აქ შენობიდან იყო 4 წასული, სადღაც მოლაპარაკება იყო სუბელიანი ყო ჩამორჩენებული. როდის იყოს? 1-2 თვე, 3 თვე იქნება ეს. და ჯერ თქვენ საშენობა საკითხზე არ არის, გადაწყვეტილება არ არის მიღებული. ადგილზე რომ დავრჩეთ უკეთესია ჩვენთვის. სადღა სახლებიან არ ვიცით. და ბავშვები არ გაიზარდნენ. და რა ვიცი? არ ვიცით, ისე ვართ გაურკვევლობაში. მიმართეთ დევილსაც სამართლოს? არა, არ მიმართავს და ვიცი. აი რატო არ მიმართოთ? და პასუხს არ ვინოდებით მაინც სწორს და ისიც არ ვიცი სახელმწიფო არ კერძო არ საერთოდ არ ვიცი ამ შენობის ბედი. ოჯახში რამდენი წევრი ხართ? 4 მეუღლე ამ პასუხს. დასაქმებული ხართ? ვითი ირჩევთ თავს? ჩვენ რა ყოფილი ვარწნევა მაწუხებს და რა ვიცი ფიტი ერთჯერ გასკოლა პენსი დახმარებით და ანუ რამდენი მაღალი ქულა მესამე წელია რომ მაქვს. შეიძლება რამე ისე. არ შემიძლია, არ შემიძლია, პერიკეთ ღადაგდები იქით. მალე. წყალი ჩამოდის. Ну, ძალიან ცუდი მდგომარეობა. მეია თამაც საერთოდ საცხოვრებელში, ну, ყოველას ერთი საპერფარეშო ძალიან ცუდია ესა და ოთახიც არა გვაქვს, რომ იმდენი დაგმაყფილდეთ და რაღაცა. ძალიან შევიწროებულა თქო.